Սաղամում շուտովիսա պիրդապիր էթերշի եմ թավարի աճարաշի կատաց եմ արոնսչից խոլոս Սամշաբած գանսխոյբուլի ակցենտավիտ գեսա ուբրևիտ կոյխ անասադա ռեգյունշի միմ դինարեմ խոլոմ թավար ամբեպս Արդավուշվա կրիզիսի սագրեբուլոշի թուք ոնպորտի շե ուպնը կարդուլոցն է բաս։ Կոնսուլտացի է բիսմի ուխեդավա ճաշլիլի բոյիկոտի վերջեմ գարի օպոզիցիուրի էրթոբադը դամտքիցեմուլի սադավուսագիտխի։ Ոջախի շենախույսատու թավիս գադարչենիս էրտադերտից խարոյ է միգրացիա շեսած լուամալ է սակարտոլս, ոկալակ է էպիստույս շոր է ուլի շեսած լեպլո բագաղթես, ռամողուտանը սակարտոլս ու սարտխո կվերնատ գամոցխադեպա� Մարդվելի գունդի կանդիդատի ստատուսիս միղեպաշի դարձմուն է բուլի ադմ թավար միղծևատ սասամարդլու սիստեմի սադը սարջևնո կոդեկսիս աս պրոցենտի անը չեսրուլ է բասասախելեպս, ոպտիմիզմի սապուծուելի վեղանակ կանդիդատի ստատուսիս մոլոդինշի, ոլազեմ թավարի դան ուշնոլովանի, կադացեմաշի, թավարի աջարաշի։ Հմաուրի բատումի սագրաբլուս խտոմազ է սադացի օպոզիցիան պրոտեստիս նիշնատ գես խտոմատը դարվազի դատովա։ Օպոզիցիս բոյիկոտ չէ ուերտա լելու նացիոնալուրի մոծրավոբադը գախարիա Սակարտուլոստույս էրթից էվրի օպոզիցիոներ Սակրեբուլոստույս էվրեպիս պրոտեստի շեխեբոտը դղես խտոմազից արմոտ գենի ուսակիտ խեպս կերծոտ կադացխոտի լեպեպս կոնկրետ ուլի պրոյեկտեպիս կա որի կոյը պիցիենտեպիս գազդաստան դակավ շիրեպ, թունձ է այս արի խոյրթադեպ Սակիտխի, ռոմել զեց բատումի Սակրեբուլոշի դղես խտոմազ է իմ ջելես դա կադացխոտի լեպեպի միղես Ռոմելից դա ամտքից ես, օպոզիցիամ գա պրոտեստա իսրոմ է սակիտխեպիս, Սակրեբուլոս ումրավլեսոբամ սխտոմամ դե օրի դղիտադրե դամատեպիտի Սակիտխեպիս սախիտ միածով դա օպոզիցիազ դա դեպուտատեպս մատի շես ավլիս դրոպ հակտոբրիվա դարդարճատ ասետի իխո մատի մոտիվի։ Ամի շեմ դեկ սատատվիրոտ գասուլմա օպոզիցիամ սաբոլոտ գադացխույտա Սակրեբուլոս խտոմա դա էտ ով է բինած խտոմաս արեստրեվոդա ումրավլեսոբի սերթից էվրի դրիզգամուց կարտուլոցն է բաս կորումիս պրոբլեմա շեքնա Ռասիմաս միշնավդարում ումրավլեսոբա բերձ էր ծակից խրոմելից դխեսիխ
წილით, რაც მოგვიანებით მისი კოლეგა ოპოზიციონერების კრიტიკის საგანი გახდა. ამ საკითხზე ვისაუბრებთ გადაცემის პირველი ნაწილის სტუმრებთან ერთად სტუდიაში ნატალია ძიძიგური, პარტია გახარია საქართველოსთვის, ნოდარ დუმბაძე, ნაციონალური მოძრაობა, ვაჟა დარჩია, პარტია ლელო. მოგესალმებით ბატონებო, მოგესალმებით ქალბატონი ნატალია. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ყველა თქვენგანს იმისათვის, რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმრები და ძალიან ხმაურიანი და ამავე დროს ძალიან საინტერესო ხდომა გაიმართა დღეს ბათუმის საკრებულოს ხდომას გულისმობ ამ შემთხვევაში და ფაქტობრივად ორწლიანი რაღაც პერიოდის შემდეგ თითქმის მთელი ოპოზიცია კიდევ ერთხელ ბოიკოტირების რაღაც რეჟიმში გადავიდა, ხო, საერთო შეთანხმებით. რა იყო ამის მთავარი მიზეზი? მე ვახსენე ის, რომ ორი დღით ადრე მოგაწოდეს ფაქტობრივად საკითხებთან დაკავშირებით განმარტებები, თუმცა საკითხები მოგვაწოდეს. საკითხები ორი დღით ადრე, ხო? რამოდენიმე დღით ადრე. კი ბატონო. რამოდენიმე საათ ადრეც საკითხები. თუმცა მარტო ეს ხელანდელი სტომა დაგეტოვებინათ. ადრეც არა ერთხელ გითხვამთ, რომ რაღაც ერთი საათი და ორი საათით ადრე მოუწოდებიათ საკითხები, ხო, სტომებზე. აი, მთავარი მოტივი მაინც რა იყო იმისა, რომ ესე ერთიანად ერთხმად ოპოზიციამ დატოვეს? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. მე ვესალმებ კიდევ ერთხელ თქვენს მაყურებელს. დღევანდელი ბოიკოტის მოტივი იყო ის, რომ როგორც მოგეხსენებათ, რამოდენიმე საკითხი იყო კაური კოეფიციენტის გაზრდასთან დაკავშირებით და ძალიან ბევრი კითხვები გააჩინა ამ საკითხებმა. იქიდან გამოდინე, რომ რამოდენიმე დღით ადრე შემოვიდა საკრებულოში და თითქმის, ანუ კომისიის, როდესაც კომისიას ვატარებდით, რამოდენიმე საათით გამოვიდა რა საკითხების შემოსული, სადაც ეს კომისიაში რამოდენიმე საათით ადრე, ხო? ნუ კომისია დღეს იყო საკრებულოს სტომა, კომისია ჩატარდა გუშინ და პარასკევს საღამოს საკითხები
იყო უკვე დამატებით საკითხები კავრეკოებისთან დაკავშირებით შემოსული. აქედან გამომდინარე, უბრალოდ ფიზიკურად ვერ მოახერხებდით ყველაფრის გადამოწმებას და ბევრი კითხვები რო იყო ამ საკითხთან დაკავშირებით, ჩვენ მე პირადად მაგალითად კომისიაზე და ჩემმა ფრაქციამ მოითხოვა საკითხების გადადება შემდგომის თომისათვის, იმიტომ რომ მეტი დრო ქონოდა საკრებულოს წევრებს გაცნობდნენ, მე გადაემოწმებიათ ადგილზე გავსულიყავით მისამართების მიხედვით, რომელიც იყო წარმოდგენილი, რომელსაც ვერ მივახციეთ სამწუხაროდ, იქიდან გამომდინარე, რომ აი ხელის გადატანის ძალის პრინციპზეა ქართული ოცნება გადასული და ამიტომ მან ჩათვალეს, რომ ჩვენ ვართ უმრავლესობა და ღებულოდ გადაწყვეტებას და სამწუხაროდ მე არავის არ მინდა შეურაცხყოფა მივაყენო, უბრალოდ კომისიის წევრების და საკრებულოს წევრების უმრავლესობის უმრავლესობამ საერთოდ საკითხზე ინფორმირებული არ იყო, ისე დაუჭირდეს მხარი საკითხებს სამწუხაროდ. ეს გავაპროტესტეთ და დღეს, როდესაც უკვე საკრებულოს ხდომა იწყებოდა, საკრებულოს როდესაც დარბას გადავავლეთ თვალე და არა მარტო მე, ძალიან ბევრმა ადამიანმა თქვეს, რომ ქართულ ოცნებას არ აქვს უმრავლესობა, იმიტომ რომ საკრებულოს ერთი წევრი ქართული ოცნებიდან არ ესწრებოდა, ამიტომ სხვა ინსტრუმენტი ოპოზიციას სამწუხაროდ არ აქვს საკრებულოში, იქიდან გამომდინარე ჩვენ გვინდოდა ქართული ოცნება დაგვეტოვებია უმცირესობაში, იმიტომ რომ მას არ ჰქონდა დღეს დვანდელ სტომაზე ქორმის საშუალება, აქედან გამომდინარე ჩვენ გვინდოდა რომ საკითხები რაც იმას ნიშნავს რომ ერთ-ერთი დღეს ვერ დაამტკიცებს და ამიტომ მომავალ სტომაზე გადაიწევდა აღნიშნული საკითხები და ჩვენ გვექნებოდა დრო რომ კარგად შეგვესწავლა საკითხები, გადაგმოკვეთები, იმიტომ რომ როდესაც მე კომისიის დამთავრების დროს ერთ-ერთ მისამართზე გავედი და მოსახლეობას შევხვდი დაახლოებით 30 მეტი ოჯახი ცხოვრობს აღნიშნულ კვარტალში და უმრავლესობა შევხვდი იქიდან, ძალიან ბევრი თან მქონდა სატელეფონო კომუნიკაცია და რომლებმაც საერთოდ არ იცოდნენ კვარტალული განაშენიანების გეგმის შესახებ, რომ საკრებულო განიხილებდა აღნიშნულ საკითხს, მაგრამ კომისიაზე მე მოვისმინე რომ იყო გამოკითხვები ჩატარებული, იყო მოსახლეობასთან შეხვედრები, მოსახლეობის უმრავლესობა აღნიშნულ კვარტალში იყო ინფორმირებული თუ რას შეეხებოდა განხილვა, რომელიც აღმოჩნდა მცდარი. ჩვენ გვიმტკიცებდნენ, რომ აი საჯარო ინფორმაცია ბილბორდი იყო გამოკრული, რომელიც მოსახლეობას შეეძლო ინფორმაცია მიიღო, რომელიც იყო კომპიუტერით გაკეთებული და არა გამოკრული ბილბორდი, საჯაროების პრინციპი იყო დარღვეული და ერთ-ერთი კანონის მოთხოვნა არის, როდესაც კვარტალური განაშენიანების გეგმის განხილვა მიმდინარეობს, საჯაროობა თუ მაგალითად რას აპირებენ აღნიშნულ კვარტალში, ანუ რისი გაკეთება უნდა. ანუ ეს იყო მთავარი პრინციპი, ეს იყო დარღვეული, ისინი მიმტკიცებდნენ, ისინი გადაცემას შევეცდებით, რომ უმრავლესობისგან მივიღოთ ეს პასუხები ჩვენ. მე მიიღეთ უმრავლესობის, იმიტომ რომ პასუხები არაკონტროლებს უმრავლესობას. უმრავლესობას რასაც ეუბნებიან, უმრავლესობა იმას გააკეთებს ყოველთვის. და გასაგებია, თუმცა რაღაც ახსნა ექნება იმას, რასაც თქვენ საუბრობთ, დარწმუნებული ვარ, ეს ახსნა რო არ ყოფილა ალბათ მეორე მისამართზე, ქალბატონ ნატალიასაც რასაც უთხრის გააკეთეს, გააკეთა. მეორე მისამართზე, რომელიც გონიოშია, აეროპორტის 300 თვარდები მისამართი, სადაც ჩემი ერთ-ერთი ფრაქციის წევრი იყო გასული აღნიშნული მისამართთან დაკავშირებით, ჩვენ მე მაქვს ვიდეო ამოღებული, სადაც გუშინ გააკრეს საჯარო ინფორმაცია და ნოდარ ბაჟეს ყვა ეთერში ელოდებიან, ამიტომაც მე მინდა მისი მოსაზრებები ასევე მოვისმინო და რაც შეიძლება რაღაც მოკლედ დროში ეს ბევრ კითხვაზე მივიღო პასუხები. ვაჟა, თქვენი მოტივი რა იყო? თქვენ მე მახსოვს ჩემს ეთერში არაერთხელ გითხვამთ, რომ თუ წარმოდგენილი იქნება საკრებულოს ხდომებზე ისეთი საკითხები, რომელიც მოემსახურება მოსახლეობას, ჩვენ ვიქნებით კონსტრუქციულები და ჩვენ არ შევქმნით პრობლემას ამ მიმართულებით, თუმცა დღეს ეს პირობა თუ რა ვიცი დაარღვიეთ და ფაქტობრივად მართლა კიდევ ერთხელ განმეორდები ისევ ბოიკოტირების რეჟიმში გადახვით. არა, არა, ეს არ იყო ბოიკოტირების რეჟიმი, მატყურებელს მივესალმები. პირველ რიგში ეს იყო კონკრეტულ ხდომაზე მიღებული გადაწყვეტილება იმ მდგომარეობიდან, სტატუს კვოდან გამომდინარე, რაც შეიქმნა დღეს ბათუმის საკრებულოში და ეხა პირობა, რასაც მე ვახსენებ, რიგი საკითხები, რაც გამოდის, დაახლოებით 80% ჩემი მხრიდან მხარდაჭერილია ხოლმე და ეს ძალიან მარტივი გადასამოწმებელია ოქმების მეშვეობით. უბრალოდ დღეს მე როგორც ჩემი პარტიიდან და როგორც ერთი დეპუტატის გადასახედიდან დღეს ჩვენ შეგვეძლო ერთგვარი პოლიტიკური პროცესის შექმნა
და ჩემი გადაწყვეტილება სწორედ ემსახურებოდა იმას, რომ ეს პოლიტიკური პროცესი შეგვექმნა. განსაკუთრებით იქიდან გამომდინარე, რომ დღის წესრიგში ის ყო საკითხები, რომელზეც მე ყოველთვის ჩემი საკრებულოში ყოფნისას ყოველთვის ვამბობ, რომ ეს კაორი კოეფიციენტი არის ერთგვარი პრობლემა, მით უმეტეს ამ ფორმით, იმიტომ რომ იქ კონკრეტულ ადამიანებთან, ქართულოცნებასთან დაახლოებულ ადამიანებთან იყო ის კონცეფციები და ის მშენებლობები დაკავშირებული, მაგალითად ყოფილ ვიცემერთან, ხო, ბატონ ბერიძესთან. კონკრეტული სახელი დაგვარია ის ამ კომპანიის წილის მფლობელია და ეხა ყოფილი ვიცემერი, რომ რაღაცნაირად დაკავშირებული იქნება ქართულოცნებასთან და ერთ-ერთი კრიტერიუმი იმისა, რომ ის დღეს დეველოპერია, ასე რომ ვთქვა, და მარტივად ახერხებს ამ საგნების გატანას, რა თქმა უნდა, არის ხელისუფლებასთან სიახლოვე. შესაბამისად, მე მქონდა ეს განცდა და დღეს უბრალოდ ჩავთვალე, რომ ქალბატონი ნინოს არ ყოფნაში, რომელიც ხალხის ზალას წარმოადგენს, ხო, თითქოს და ხალხის ზალას, ისე რეალურად ხო ქართულოცნებას, ეს ძალიან მარტივი დასანახია ხოლმე ყოველთვის. ჩვენ მქონდა შესაძლებლობა იმისა, რომ რაღაცნაირად ამ პროცესთვის წინააღმდეგობა გაგვეწია. მოგახსენებათ, რომ არც ერთი ინიციატივა ოპოზიციის მხრიდან ინიცირებული არ გადის ხოლმე. ჩვენ ვერანაირად ვერ ვახერხებთ, როგორც წესი, ამ ძირითად გიწუნებენ, ნუ ბატონი თენგიზე აფხაზავას განაც მოგვისმენია, ხო, მაგ მართულებით კომენტარის გაკეთება. თუმცა დღეს ჩემ მე შევეცადე, რომ იქ შემდგარიყო ერთგვარი პოლიტიკური პროცესი. მე სამომავლოდ ხტომებზე, რა თქმა უნდა, გავაგზელებ მუშაობას, მათ შორის სიარულს. უბრალოდ თუ იქნება ისეთი შესაძლებლობა, რომელიც მომცემს, რომ ჩემი აზრით ჯანსაღი პოლიტიკური პროცესი დავინახოთ და საზოგადოებრივი, რა თქმა უნდა, გარდა საკითხების სირთულიდან გამომდინარე და იქიდან გამომდინარე, რომ მე ვერ დავინახე სხვა ბერკეტი იმისა, თუ როგორ შევძლებდი პროცესზე გავლენის მოხდენას, ჩავთვალე საჭიროდ ეს ფორმა და ეს ეხებოდა კონკრეტულად ერთ ხდომას, რა თქმა უნდა. ეს იყო აქ ჩემი ძირითადი მოტივი. ბატონო, მათ შორის ჩვენ გავიარეთ, თქვით გადაწყვეტილებაც შევათანხმეთ ქალბატონ ნატალიაზე, ციტკან ნათქვამი, მან მისი გადაწყვეტილება მიიღო დაუმოუკიდებელი და მე ამის ისტორიაში ბუნებდებია ვერ შევალ, მე იმიტომ გამოვედი დღეს იქედან, რომ ართული დიდი ყოფნა სწორად და ეხა ქალბატონ ნატალიას კრიტიკაში რახან დარჩა, იქ მგონია რომ არასწორად მოიქცა, ბუნებრივია, იმიტომ რომ სწორი რომ მგონებოდა მეც იქ დავრჩებოდი, ხო, ძალიან მარტივი ასე. ეს კომუნიკაცია ქალბატონ ნატალიას ბუნებრივია კითხავ, ანუ ერთობლივი კომუნიკაცია ქონდა. მათ შორის აიხსნა ეს ამბავი, უბრალოდ მე ჩავთვალე, რომ ეს ყველაფერი დღეს ჩვენ მოგცემთ. ხო, ტექნიკური შესვენება მოითხოვეთ, ვაჟა, და გახვედით, ხო, ოპოზიცია, ხო, სამწუხაროდ მაგის მოთხოვნის შესაძლებლობა. მე ვიძახი, რომ ოპოზიციას ამ შესვენების დროს ქონდა თუ არა ერთობლივი რაღაც კონსულტაცია, ანუ ერთად ისხედით და მოითათბირეთ, რომ ასე ყოფილიყო, თუ არ ვიცი ერთმანეთთან რა ტიპის კომუნიკაცია ქონდა ქალბატონ ნატალიას თუ ერთმანეთთან, მათ შორის ქალბატონ ნატალიას და ნოდარს ქონდათ ერთმანეთთან კომუნიკაცია, მათ შორის აკაკისთანაც ქონდა კომუნიკაცია. ანუ ჩვენ ავხსენით თუ რაში მდგომარეობდა ამ ნაბიჯის სისწორე და ქალბატონმა ნატალიამ მიიღო დამოუკიდებელი გადაწყვეტილება სრულად, რომელსაც მე არ ვეთანხმები, არ მომწონს, თორე სხვანაირად რო ყოფილიყო, რა თქმა უნდა, მე ვიქნებოდი დღეს დარბაში. ეს არის ჩემი მარტივი ახსნა. კითხოთ ქალბატონ ნატალიას. შინაარსში დეტალებში რატო გააკეთა ეს, ალბათ თვითონ უფრო ლოგიკური პასუხს ახსნის. რა შეეხება ჩემ დამოუკიდებლობას, ხო, მე ჩავთვალე, რომ ეს იყო ერთგვარი ინსტრუმენტი იმისა, რომ რაღაცნაირად პოლიტიკური ზეგავლენა პროცესზე მომეხდინა, როგორც ერთ ინდივიდუალურ. ბატონ, გაუშვა ეს შანსი ხელიდან, რომ ეს ზეგავლენა პოლიტიკური მოეხდინა ქალბატონ ნატალიას, ალბათ თვითონ გვეტყვის ახლა. ქალბატონ ნატალია, იყო ეს კონსულტაცია, როგორც თქვენი კოლეგები ახლა გვეუბნებიან. პირველი რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, ახალ სტუდიაში ძალიან სესია მოვნოა თქვენთან მოსვლა და საუბარი. მადლობა, რომ მობრძანდით და უპასუხებ. ჩემი პატივის ცემა თქვენ. არ ხართ კომფორტულად ახლა დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბრალდება დღის განმავლობაში პრინციპში, მათ შორის სოციალური ქსელებიდან ისმის ამასთან დაკავშირებით. ნაციონალური მოძრაობის ინიციატივით გამოცხადდა შესვენება და ნაციონალური მოძრაობის თანხვედრაში უნდა ყოფილიყო ჩემი პოზიციის ყოფნა თუ არ ყოფნა? აი ეს ამაზეა თანაპარტიელია, კაი, გვიანიძეც ხო? ეს მისი გადაწყვეტილება. ეს მისი პირადი გადაწყვეტილია. პარტიული გადაწყვეტილებამდე მე მიხვედი. მე ჩემი პარტიის მიდგომებიდან პირადად ჩემთან მიმართებაში არასდროს არ მომისმენია, რომ ნაციონალური მოძრაობის რეკომენდაციებს და მიდგომებს გაუწია ანგარიში ან და რაღაც თანხმობა მიეციო და არც არასდროს არ მომისმენია. ახლა მე არ ვიცი, ლელო და ნაციონალური მოძრაობა დიდი ხანია ტანდემში არიან სხვადასხვა პლატფორმებზე და ეხა
ხა მე არ ვიცი მე ჩემი მე ჩემი პოზიცია მაქვს ძალიან ხშირად აკრიტიკებენ ეს ჩემი პოზიცია მაქვს კონკრეტულად ბათუმთან მიმართებაში და მე ვალდებულებას გძნობ ქალაქის წინაშე ჩვენ გავიარეთ ეგრეთ წოდებული პოლიტიკური ზეგავლენა 6 თვე ქალაქ ბათუმის საკრებულო და იყო გაჩერებული თქვენ მიგაჩნიათ ეს კარგია აი ვკითხოთ ჩვენ კოლეგებს კარგია 6 თვე რომ ბათუმის საკრებულო იყო გაჩერებული და მხოლოდ უფუნქციო საკრებულოში ერთი ფრაქციის მუშაობის პროცესი მიმდინარეობდა არისო თქვენი არისო გეთახმებით მაგრამ დამასრულებინეთ კითხვა დასვით ამიტომ არა ხო ჩემი პოზიცია დამასრულებინეთ ესე იგი ჩემი პოზიცია იყო ძალიან მკაფიო კრიზისი ადგილობრივ თვითმართველობაში დაუშვებელი და მიუღებელია. ამის ჩარდება ამ საკითხების იყო კრიზისის გამო. არ არის საკითხები ისეთი, რომელიც უნდა იყოს იმის წინაპირობა, რომ ჩვენ კრიზისი შევქმნათ, გავაჩეროთ ფუნქციონირება. არისო იქ საკითხები, რომელიც აი ამ ხელა ნაციონალური მოძრაობის უკაცრავად თქვენი კოლეგები ამბობენ რომ არ ხდება საკითხების გაცნობის გაცნობის ძალიან კარგად არის საკითხების გაცნობის პერიოდი თუ ამის სურვილი გაქვს ამ სხდომის ჩავარდნა სამ საკითხების ჩავარდნა ამ სხდომას მათ მისცემდა საშუალებას რომ მომზადებულიყვნენ უკეთესად მოშემდეგი სხდომის ბატონი ნოდარი 17 წელია ბათუმის საკრებულოს წარმომადგენელია და ძალიან აი მოწინავე და ღვაწმოსილი დეპუტატია რომელიც ნუ აქტიურობით გამოირჩევა ეხა ეს მათი გადმოსახედი და როგორ აქტიურობა ეს მათი გადასაწყვეტია და როგორ პოზიციონირებენ ქალაქში ეს მათი გადასაწყვეტია. და თუნდაც ის რომ ჩვენი ანგარიშები საკრებულოს წევრის და გამოვედით ისევ ნაციონალური მოძრაობის კრიტიკის პოზიციდან ხო ქალბატონო მე ძალიან თანმიმდევრული ვარ. ოპოზიციაში ხარ და იმ და ოპოზიცია ვარ მაგრამ მე ნაციონალური მოძრაობის წევრი არა ვარ. არა, და არავით არის ვალდებულება ნაციონალური მოძრაობის წინაშე, არა მაგრამ. ამიტომ მე ოპოზიცია ვარ, მე კონსტრუქციული ოპოზიცია ვარ, ბატონო ლაშა. მე საკრებულოში კრიზისი ჩემთვის მიუღებელი. და ეს მე დღევანდელი პოზიცია არ არის. ანუ ნაციონალური მოძრაობა დღეს ცდილობდა ეს კრიზისი შექმნა და ებრუნებინა რა 6 თვე იყო ისედაც. ეს იქნება ამის პირო წინაპირობა და სურვილი ბევრჯერ ექნება. ნოდარ და მე ვაჟაკი ბატონო, ნოდარ ფენსკენ მოდის ყველა ბრალდება. მოკლედ ნაციონალური მოძრაობის პროვოკაცია ერთგვარი რომ გაეჭირებინათ კრიზისი შექმნათ. და კრიზისი რა გულისხმობს ხალხო ნატალია ვერ მივხვდი, იქნა გამომდინარე რომ კრიზისი არისო. ჩემ მე მქონდა აღნიშნული უფლების გამოყენების საშუალება და არ ქონდათ არც ხალხო ნატალიას და არც ფრაქციიდან გამომდინარე. ამიტომ მე მოვითხოვე შესვენება ჩემთვის მონიჭებული უფლებებით გამოვიყენე, რადგან კონსულტაცია მჭირდებოდა ყველასთან და ვთქვით, რომ მე ვფიქრობდი, რომ და მე ასე წარმომიდგენია, არანაირი პარტიული გადაწყვეტილება არ ყოფილა, იმიტომ რომ ის გადაწყვეტილება ჩვენ საკრებულოს სხდომაზე მიმდინარეობის დროს მივიღეთ, როდესაც პოლიტიკური განცხადებები დამთავრდა, მაშინ მივიღეთ ის გადაწყვეტილება. ალბათ ნატალია რა ვერ მოინელა ნაციონალურ მოძრაობამ რა დაუშავა 11 წელი გავიდა, ვერ მიხვდა, თავობები შეიცვალა. ჩემთან დაშავებაზე 450.000 ახალი ამორჩეველი ყავს საქართველოს დაშავებაზეა თუ? ხალბატონ ნატალია, ხალბატონ ნატალია, თქვენ უნდა ჩამოყალიბდეთ ნაციონალურ მოძრაობაში ცეცეთ განხეთ. თქვენ უნდა ჩამოყალიბდეთ ნოდარი. ნაციონალურ მოძრაობა არ არის. თქვენ სადადის ამ შემთხვევაში მოძრაობა თუ არ არსებობს? სადადიან, როგორ დადიან? ზემრილებთან დადიან შეხვედრებოდა ეხა. თქვენ ესაუბრებით ნაციონალურ მოძრაობის მაჟორიტარ დეპუტატს, რომ არ არსებობს, რომ იმას იმ დეპუტატს ესაუბრებით, რომელიც რომელმაც თქვენ საერთოდ ბათუმში რო ხმა აიღეთ, იმდენ ავიღე მარტო ჩემ სამაჟორიტაროობაში და ბევრი ვარ წარმოადგენელი 15 ეს ისყავდათ ოპონენტები 15 საკრებულოს წევრი გაიყვანა ნაციონალურ მოძრაობამ და ქართულ ოცნებას დაჭირდა რომ ადამიანის სიცოცხლე მოესპო დაჭირდა ამ უმრავლესობის მოპოვებისათვის სადაც თქვენმა პარტიამ რომელმაც სამი წარმომადგენელი შეიყვანეთ ქალაქ ბათუმის საკრებულოში. ორი გაიქცა. ერთი არის დღეს პირველი მოადგილე. მეორე ხართ თქვენ, რომელმაც დღეს თქვენ ფორუმი შეუქმნით ქართულ ოცნებას, ქართულ ოცნება, რომელიც არის ღმაჭაობში, კორუფციულ ჭაობშია, თქვენ დარჩით საკრებულოს სტომაზე და მიეცით ქართულ ოცნებას იმის საშუალება,
რომელიც მომხრეობით ასე ვთქვათ გავიდოდა და არანაირი კრიზისი ამ მიმართულებით არ იქნებოდა. შესაბამისად ის რო კრიზისი შეიქნებოდა და თუ ამ ეს საკითხები მნიშვნელოვნად მიაჩნია ქალბატონ ნატალიას ეს საკითხები მაინც გასული იქნებოდა და კრიზისი არ იქნებოდა. ამის პარალელის გავლება 6 თვიან კრიზისთან ძალიან არაბრუნებრივი და არასწორია და ეხა ის რეჟიმი რაც დღეს ეხა აქ ქონდა ქალბატონ ნატალიას მართლა ძალიან უხერხულია თითქოს ვიღაცა ნაცმოძრაობის ჭკუაზე გაიარა კი არა. დღეს მე ახსენე ეს იყო პოლიტიკურად სწორი გადაწყვეტილება. მე პრობლემას ხედავ იმაში რომ ეს სწორი გადაწყვეტილება დღეს ქალბატონმა ნატალიამ არ მიიღო და მე მინდა და ერთგვარი თხოვნა იქნება ჩემი მხრიდან მან რო განმარტა ეს განცხადება გასაგებია პარტიამ განმარტოს თუ რატო იყო ეს გადაწყვეტილება ამ ფორმით მიღებული და პარტია მიიჩნევს თუ არა სწორად ამ ნაბიჯს რაც დღეს ქალბატონმა ნატალიამ განახორციელა მე დავინახე აქ პოლიტიკურ პროცესთან პრობლემა და კრიზისი აქ არგუმენტი არ არის კრიზისი იყო 6 თვიანი კრიზისი რომელიც იყო და უბრალოდ ხდომა არ ტარდებოდა და ეს ხდომა დღეს ეს ხდომა დღეს ორ კვირაში როგორც ქალბატონმა ვაჟა შენი დიდი პატივისცემა პრობლემა კონკრეტულად ამ პროცესებთან დაკავშირებით დღეს ხდომაზე არ დაწერება ეს ხდომა რიგარეშეს ხდომით გადაიფარებოდა და ქალბატონი ნინოს მე-18 ხმით ყველა საკითხი იქნებოდა გასული და არა თქვენი ხმით ქალბატონ ნატალია ეგ არის აქ პრობლემა და ის პარალელი თითქოს აქ ექსტუიან ხალხს წარმოადგენს ყველა ქალაქს წარმოადგენს ყველა და ის პარაზიტები რო ეძახა მავანმა დღეს ამ გადაწყვეტილებას თქვენ თუ სწორად ფიქრობდით და მათ შორის კოლეგიარულობის მომხრე იყავით, შეგეძლოთ ამასთან დაკავშირებით პრობლემა ჰქონდათ და უბრალოდ მოგეწოდებინათ, რომ მათი გადაწყვეტილებაა და ესენ მოიხსენიებთ მაინც. მაგრამ თქვენ ეს არ გააკეთეთ და ეხლა მოდიხარ და რაღაცა მელაპარაკებით გასაგებია. მე შევიდი ნაციონალიზმზე გაიარა. აკა ქალბატონ ნატალია. მაშინ სხვა. ქალბატონ ნატალია. უბრალოდ საკითხი თქვენ საუბრით და უცე დავასრულე იმიტომ რომ ის მეკეთებათ ვაჟა თორემ ძალიან მარტივად დავასრულებ და თქვენის ნებართვით მართლა მელოდებიან სხვა ეთერში დღეს კიდე ერთხელ საზოგადოებამ რომ გაიგოს ბათუმის საკრებულოში დღეს შეიქმნა პოლიტიკური პროცესი რომელიც იძლეოდა შესაძლებლობას რომ აღნიშნული საკითხები რომლის ნაწილი მე მაგალითად მომწონდა პირველად იყო ერთი საკითხი ისეთი რომელიც ეხებოდა მაგალითად ახალი გზის გაყვანას და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ეს თუ ახალი გზა ამ ქალაქს ეღირსება ამის გაჭრა ძალიან მნიშვნელოვანია თუმცა სხვა საკითხები რომელიც იყო და ვთქვიო და დაკავშირებული იყო ქართულ ოცნებასთან მე ვეცადე ჩემი ერთი ნაბიჯით
პოლიტიკურ პროცესზე მომეხდინა გავლენა, იმიტომ რომ ვერც ინიციატივით, ვერც სიტყვით, ვერც სხვანაირი მექანიზმით მე ვერ ვახერხებ ქართული ოცნების გადაწყვეტილებებზე მოახდინო გავლენა და ეს იყო ერთგვარი ინსტრუმენტი, ბერკეტი, მექანიზმი რომ ეს გავლენა მომეხდინა. დღეს ამის საშუალება ჩვენ ხალბატონ მანდატარია, რომელმაც თქვა რომ თითქოს კრიზისი არ შექმნა, არ მოქცა და ამ კრიზისს ძალიან მარტივად ჩაფარცხავდა ქართული ოცნება, ხალხი ზალით ჩამოსვლის და იმის ნოტარიუსობით მერე ხელისაწვევით და რატო შეასრულა ეს ფუნქცია დღეს ხალბატონმა ნატალიამ მე ეგუეგავი ვაჟა მე რანაირად ვიყავი ამბობ ისეთი საკითხები იყო არაფერი არ უჭირდაო და მაინც გაიტანდენო მაგრამ ეს დღის წესრიგით ჩვენ მჭირდებოდაო აი რაღაცა გაუგებარია შენი მიდგომები ეხა მე გეტყვით ის ბერკეტი რას ნიშნავს რას ნიშნავს და ეს მადლობა თქო ეს იყო პოლიტიკური ნაბიჯი ჩემთან და იმ სახის ეხა მართლა ქართული ოცნების პოზიციიდან თუ მომიწევდა აქ საუბარი არ ვიცოდი მაგრამ რატომღაც ესე გამოვიდა და რაღაცა ისე რომ თითქოს კრეფსითად მოგვიხსენიეს ყველა და დღეს რა გადაწყვეტილებაც მივიღე თამამად შემიძლია ვთქვა რომ ამაზე სწორი გადაწყვეტილება кайხანი ამიან მიმიღია და თვლი რომ ძალიან სწორი და გამართლებული ნაბიჯი იყო ის რაც მე დღეს მივიღე და ეს საკითხები ერთ თვეში მაინც გავიდო და ნინო ცხვარაძის ნოტარიუსზე ბატონ მადლობა ვაჟა მადლობა თქვენ მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის ხალბატონ ნატალია თქვენ თქვით რომ ნაციონალური მოძრაობის დღის წესრიგით არის ხელმძღვანელეთ დღეს მაგრამ გამოვიდა რომ ქართული ოცნების დღის წესრიგით ხელმძღვანელეთ მაშინ აი ეს ახსნათ უბრალოდ მაყურებლისთვის ეს კრიტიკა და პრეტენზიები რომ უფრო გასაგები იყოს რასიზა ხდება მესმის რომ ძალიან შეწუხებულები არიან და ძალიან მე შევდივარ თქვენ მდგომარეობაში და ძალიან წუხვარ იცით რა არის მთავარი არსი ადგილობრივი თვითმმართველობის არის სამეურნეო ქალაქის ინტერესების დაცვა და ქალაქის საჭიროებების განხილვა წყალი იქნება ინფრასტრუქტურა იქნება ჯანდაცვა იქნება ბატონ ნოდარს რამდენი წლიური ანგარიში აქვს მომზადებული? რამდენი კრიტიკული წერილები აქვს მომზადებული და რამდენი გამოქვეყნებული? გითხეთ, აი ძალიან მაინტერესებს. წლიური ანგარიში ბოლოს როდი შეავსო? ძალიან ადვილია ამის გადამოწმება. და შეამოწოთ ჩემი წლიური ანგარიშები, სადაც როდესაც მე უმრავლესო წინა აქტიურად არ იცით რა არის? საქმის გაკეთება და საქმის კონსტრუქციულად ყველგან შეიძლება. როდესაც ოპოზიციაში ორმაგად შეიძლება კონსტრუქციულად და როდესაც უმრავლესობაში ხართ, მაშინაც შეიძლება. გამოითხოვეთ ჩემი ანგარიშები წინამოწევის. ძალიან გთხოვთ, ძალიან ადვილია. და თქვენ ნახავთ რამდენად კონსტრუქციული, როგორ წვავე და საკმაოდ დასაბუთებული და ისეთი მიდგომები მქონდა ყოველთვის. ყოველთვის ქალაქის ინტერესებიდან გამომდინარე. უმრავლესობა მაშინ მე ქართული ოცნების წევრი არაზოს არ ყოფილვარ. და მე რამდა დღეს უმრავლესო კონსერვატიული პარტია. კი ბატონო, კონსერვატიული პარტია. კონსერვატიული პარტია და პარტია. კი ბატონო. და მაჟორიტარობის კანდიდატი ვიყავი ზუსტად კონსერვატიული პარტია. და ეხა დღეს თავარი რა? თავარი რა? ჩემ იქ დარჩენამ რა მოგცა? ქალაქს რა მიცა თავარი და მე ორ ძალიან მოკლედ გეტყვი. კი ბატონო. ჯანდაცვის და სოციალური მიდგომებით კუთხით ჩვენ გვაქვს ერთი ძალიან საინტერესო და საჭირო პროგრამა მრავალშვილიანი ოჯახებისთვის ბინების გადაცემა 6 შვილიანი ოჯახისთვის. კი ბატონო. წინა მოწვევიდან დავიწყეთ მუშაობა იმაზე რომ ჩამოგვეწია ბავშვების რაოდენობა ბინების გადაცემის დროს და მივედით 6 შვილიანა. ოჯახის რაოდენობა. დღეს ჩამოწიეთ ეგა? მე ჩემი ინიციატივით დაიწყო. ეგ თქვენ ჩამოწიეთ. ჩემი ინიციატივით დაიწყო წინა მოწვევაში დამჭირდა ზუსტად თითქმის 2 წელი მოდა. ალბათ გახსოვს. რამდენ შვილზე იყო საუბარი თქვენი ინიციატივა? 7 იყო თავიდან. წინა მოწვევაში იყო 7 და ჩემი ინიციატივით ვაიყო. შეიძლება იმის წინა 8 იყო, კიდე მეტი იყო. თქვენი ინიციატივა იყო რომ 7-ზე ჩამოგვეწია. არა, 7 იყო წინა მოწვევაში, ძალიან კარგად უბახსოთ, იმიტომ რომ ჩემი ეს ინიციატივა დაფიქსირებული ანგარიშში. 7 იყო, დაიწყე მუშაობა. დიადია სამიძის ინიციატივით ჩამოვიდა, რომელიც იყო საკრებულო. წინა მოწვევაში თქვენ ჩემ წინა, კი ბატონო, 6 იყო, რომელიც ვიბრძოლე, ვიმუშავე და დამიჭირა მხარი დეპუტატებმა და ჩამოვიდეთ 6-ზე. დღეს მე დავაფიქსირებ ერთი პოზიცია. ის K2 კოეფიციენტის გაზდის პროცესში, როდესაც ჩვენ 10% ბინების რჩება მუნიციპალიტეტს გადამეტების კოეფიციენტი და ძალიან დიდი რაოდენობაა ეს პარტი, რომელიც შეიძლება გამოვიყენოთ სოციალურად დაუცველებელზე. საბინაო ფონდი ძალიან მნიშვნელოვანი თემა. და ეს საბინაო ფონდი ჩვენ შეგვიძლია ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე გამოვიყენოთ, ხო? ქალაქის საჭიროებიდან გამომდინარე. როგორი იყო მათი პოზიცია? შემოხედე. და გითხრათ, ეხა ნახეთ. მე დღეს დავაფიქსირე რო იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ამხელა საბინაო ფონდს
უკიდებთ ხელს და ჩვენ სარგებლობაში ეს არის და ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს ჩვენი შეხედულებების ამებრ, მე დავაყენე დღეს ინიციატივა ეს მრავალშვილიანი ოჯახების ბინების გადაცემა ჩამოვიდეს 5 შვილიანზე და 4-ზე შესაბამითად სამუშაო პროცესიდან გამომდინარე. ანუ ეს ყველაფერი შეიძლება და უფრო კონსტრუქციულად გამოსულიყო. ჩვენ მოგვეთხოვა საპირისპირო ნაბიჯის გადმოდგა ჩვენსკენ და აი მაშინ ვიქნებოდი ჩვენ ოპოზიცია. ერთი წუთი დავამთავრე. ოპოზიციონერები რომ არიტოლისტები უმრავლესობა. ისეთ დონეზე, სიმაღლეზე, როდესაც ქალაქის ინტერესი, მრავალშვილიანი ოჯახის ინტერესი, ყველაფერი და ის რომ ჩვენ ვაიძულებდით კარგობით, კონსტრუქციულობით, პროდუქტიულობით ვაუიძულებდით ჩვენსკენ წამოსულიყვენ და კიდე არა ერთი ინიციატივა გაგვეხორცლებია თუნდაც დღევანდელ სწოლაზე. ეს რატო? მე ხო ამისთვის მომზადებული არ ვიყავი. დღეს ეს ისე მოულოდნელად იყო ყველაფერი. ჩემთვის მართლა მოულოდნელი იყო, მაგრამ ის რაც მე მაწუხებდა შარშან წინ და იმისი, მე იმ წუთასვე გამოვიტანე წინა პლანზე დღეს და დავაფიქსირე. ჩვენ აი ამას უწყობთ. შარშანტი რო გაწუხებდა დღეს გამოიტანეთ, ხო ხალბატონ ნატალი? მრავალშვილიან ოჯახებთან დაკავშირებით. ან გადამწყვეტია. რა გადაწყვეტილება მიიღეთ? რა გადაწყვეტილება მიიღეთ? ჩვენ მოსახლეობას რა გადაწყვეტილება მიიღეთ? ჩამოწიეთ, საქმე რა უნდა იყოს? ეს არ ხდება. ხო, ერთ დღეს რა ხდება? შესაძლებელი იყო ხალბატონ ნატალია აღნიშნული სხდომა ჩატარებულიყო ერთ კვირაში. ერთ კვირაში. ერთი კვირა და უნდა დავასრულოთ პოლიტიკური პოლიტიკური პროცესი იქნებოდა, ეს იქნებოდა ძალიან კარგი მაგალითი ქართული ოცნებისთვის, რომ ყველაფერი არ არის ისე როგორც თვითონ ფიქრობთ, მადლობა. რომელ მაგალითზე ვლაპარაკობ? ხალბატონ ნატალია. საკრებულო არ ფუნქციონირებდა. ზოგს მუნიციპალიტეტში არ ფუნქციონირებდა. ხალბატონ ნატალია. ადამიანი მოკლეს ადამიანი ერთითვე. ერთითვე არ ფუნქციონირებდა საკრებულო. როგორ ვლაპარაკობ? ვლაპარაკობ. არა, ეხა ჩემთან მიმართა. როგორ ვლაპარაკობ მაგას? თუმცა ერთითვე არ ფუნქციონირებდა საკრებულო. არ შეიძლება. არ ფუნქციონირებდა საკრებულო და ახო. ხალხს ხოღებულობდი. ფასისული მაგას. ხოღებულობდი. და ქართული ოცნება ხარ. მიცვალებული ბავშვი პატარა დიდი ერთი. თუ არ ფუნქციონირებდა ქალბატონ ნატალია. თუ არ ფუნქციონირებდა საკრებულო ექსპერტი. ქართული ოცნება და მისი მოადგილე ფრაქციის თავმჯდომარე 6 თვის განმავლობაში ხელფას ატოღებულობდა. რამოდენიმე 1000-ს ლაპარაკობს. ეს ერთი. დღეს რა იყო საკითხი? ქალაქ ბათუმის საკრებულო დღის წესრიგში 12 საკითხი ქონდა. რომელიც მადლობა საკითხები რო დღეს მე გისმენთ ქალბატონ ნატალია კრიზისის მე და უნდა დავასრულოთ კაცსაოთ მე გვეუბნება შემდეგ სტუმარ ძალიან მალე მოკლედ 12 საკითხი იყო რომელიც არც ერთი არ იყო მნიშვნელოვანი გადასაწყვეტი საჩქარო გადასაწყვეტი რომელიც იყო ქალაქზე მორგებული იქ იყო საკითხები არც ერთი საკითხი არა რომელი საკითხი იყო ქალბატონ 12 საკითხი იყო გასაგებია ხო 12 საკითხი იყო მეც ჩამოყალიბდი ქართულოს ნებაში ხარ თუ გახარია საქართველოს წარმოადგენ არც ერთ თომას არესტრებოდით კომისიებს არესტრებოდით საკითხებს არ სწავლობდით დიმერე წინამოწვევა არაფერს დღეს იმიტომ დადიხარ იმიტომ რომ რომელი მოწვევაზე ეს ფინანსურად გიფტკარდა იმიტომ დადიხარ ფტომებზე და კომისიებზე რომელი მოწვევაზე ეს ძალიან ძნელბრალდება ხალხი ნატალია რომ ხელფასისთვის დადიხართო ფაქტობრივად იმიტომ რომ არ დაესწროს კომისიაზეც ფტომას ხელფასზე გვეჭრება ყველას მასე გვაქვს თქვენს მაგიდო დადიხართ ხალხატონ ეს ასეთი რეგლამენტში შეიძლება შევიდა მაგ რეგლამენტის მე ყოველთვის დავდიოდი რეგლამენტის ფტომას თქვენ მიეცხნა ფტომა შეიძლება ერთი განსხვავება დღეს ესწრებოდით გახარიას წარმომადგენელი რომელსაც ესწრებოდი რომელსაც ქართულ ოცნებას შეუქმნელი გორუმი დამბალანსებელი შვიდობიანი ომი გინდა და ასეც მეზის ბოქსე რომ ქართულ ოცნებათან ერთად დავასრულოთ გასაგებია კითხვაზე განიცი პასუხი შენი მოქალაქეში რომელი რომელი იყო შენ მოქალაქეზე მორგებული რომელი საკითხი იყო ხო ეს 12 საკითხი და კრიზისი არა ჩამოყალიბდი და მას მომასწრებდა კრიზის არ გამოსულა გასაგებია ბათუმის საკითხი კრიზის არ დაუშვა რომელი კრიზის ვინ კრიზისი აი ეხა წადი და ინერვი კრიზისი რა შუაშია კრიზისი თაიდან მოიტან დაშუაში ძალიან ხმამაღალ განაცხადებს ნოდა კრიზის ბათუმის საკრებულოში არც ხმა დროს არ დაუშვებო არ დაუშვას იდო გამომეთქვი წარმომადგენელი მე ხახარია უნდა ჩამოყალიბდეს ორი წარმომადგენელი ყავს ქალაქ ბათუმის საკრებულოში თუ ერთი წარმომადგენელი ყავს და სამი წყავდა ჩვენ პარტიას მიხედეთ სათხარდა ხართ ვის თანხართ რა ნომრით ხართ სათხართ როგორ აქვიათ თქვენ პარტიას მიხედეთ რა? გასაგებია, გასაგებია, აუცილებლად. აა მე ნიხარია. ოღონდ სიმართლე გითხრათ. ოღონდ ჩვენ ნატალია უბრალოდ
Madloba იმისათვის, რომ ასეთ საინტერესო დებატი შემოგთავაზეთ და გაცვალეთ ერთმანეთში პოზიციები. Ვაგრძელებთ გადაცემას. Ქართველების დეპორტაცია ევროპის ქვეყნებში და გახშირებული კონტროლი ქუჩებსა და საცხოვრებლებში. ევროპაში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეები აცხადებენ, რომ ბოლო რამდენიმე დღეა დეპორტაციამ სისტემატური ხასიათი მიიღო. Მათ აიძულებენ ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე დატოვონ ქვეყნების ტერიტორია. Გამკაცრებულია ევროკავშირის წევრ ქვეყნებში შესვლისას კონტროლიც, რეიდებია ქუჩებსა და დასაქმების ადგილებზე. Მოქალაქეები სოციალურ ქსელში წერენ, რომ დეპორტირებულებს შორის არიან საოპერაციო მათ შორის გამზადებული პაციენტები. განსაკუთრებით გამკაცრებულია საიმიგრაციო პოლიტიკა გერმანიაში. ამ ქვეყნის შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით 2022 წელსა და 2023 წლის პირველ ნახევარში საქართველოდან და მოლდოვიდან თავშესაფრის მაძიებლების 99.9%-ის პროცენტთან მიმართებით განაცხადის დაკმაყოფილებაზე უარი თქვეს გერმანიის კანცლერ ოლაფ შოლცი. აცხადებს, რომ გერმანიას მკაცრი პოლიტიკა უნდა ჰქონდეს განახორციელოს იმ პირთა ფართომასშტაბიანი დეპორტაცია, რომლებსაც არ აქვთ თავშესაფრის უფლება. აქვე მან საქართველო და მოლდოვა კიდევ ერთხელ ახსენა და თქვა, რომ ამ ქვეყნების მოქალაქეები გერმანიაში თავშესაფარს ვერ მიიღებენ, რადგანაც ეს ქვეყნები უსაფრთხოდ არის აღიარებული. მანამდე ცნობილი გახდა, რომ გერმანიის მთავრობა მოლაპარაკებებს აწარმოებს თელრი ქვეყნებთან, მათ შორის საქართველოსთან ეგრეთ წოდებული მიგრაციული პარტნიორობის შესახებ. მოლაპარაკება გერმანიიდან არალეგალური მიგრანტების სამშობლოში სწრაფად დაბრუნების საკითხსაც ითვალისწინებს. მიმდინარე წლის აგვისტოში გერმანიამ საქართველო და მოლდოვა კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ უსაფრთხო ქვეყნების სიაში შეიყვანა. ამ ქვეყნებიდან თავშესაფრის მაძიებელთა განცხადებები განიხილება დაჩქარებული წესით, რაც გამოიწვევს თავშესაფარზე უარი მქონე პირთა სწრაფ დეპორტაციას. გერმანიის შინაგან საქმეთა მინისტრის ნენსი ფეზერის თქმით, საქართველოს და მოლდოვას ევროკავშირის წევრობა სურთ და ამ ქვეყნებში, როგორც წესი, ადამიანებს არ ემუქრებათ პოლიტიკური ნიშნი დევნა. ფეზერის თქმით, ასევე გერმანიაში თავშესაფრის მაძიებელთა შორის თითქმის ყოველი მეათე საქართველოდან და მოლდოვიდანაა ჩასული. ამ ქვეყნების უსაფრთხოდ აღიარება კი ხელს შეუწყობს არალეგალური მიგრაციის სწრაფად და ეფექტიანად შემცირებას. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით 2023 წლის მესამე კვარტალში, საუბარია ივლისი-აგვისტო-სექტემბრის თვეებზე, ყველაზე მეტი თანხმობა საქართველოს მოქალაქეების გერმანიიდან დაბრუნებაზე გაიცა. ჯამში საქართველოში 698 ადამიანი დააბრუნეს. გერმანიის შემდეგ ოფიციალური სტატისტიკის მიხედვით საფრანგეთი ლიდერობს, საიდანაც საქართველოს 168 მოქალაქე ეს ქვეყანას 168 მოქალაქეს დაატოვებინებს. საქართველოს მოქალაქეებზია საუბარი. ოფიციალური სტატისტიკა საქართველოს რამდენიმე სტატისტიკით საქართველოს რამდენიმე მოქალაქე იმყოფება ემიგრაციაში ფაქტობრივად ევროპის ქვეყნებში ფაქტობრივად არ არსებობს, უცნობია, როგორც უკვე გითხარით, თუმცა გამკაცრებული საიმიგრაციო პოლიტიკისა და დაწყებული რეიდების ფონზე ეს პრობლემა, რომ საქართველოში ძალიან ბევრ ოჯახს შეეხება, ამაზე ყველა თანხმდება. რა ხდება რეალურად და რა შეიძლება მოხდეს მომავალში გამკაცრებული საიმიგრაციო პოლიტიკის გამო გერმანიაში მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეებთან მიმართებით? ამაზე ვისაუბრებ ჩვენ სტუმართან ერთად. მიხეილ ხაჩიძე, ქართველი ჟურნალისტი, ჩემი კოლეგა, ისაუბრებს ჩვენს პირდაპირ ეთერში გერმანიიდან. მიშა, მოგესალმებით, მადლობა თქვენ იმისათვის, რომ დაგვთანხმდით ამ პირდაპირ ეთერზე და მოგვაწვდით ინფორმაციას გერმანიიდან.
გამარჯობა, მოგესალმებით და ბოდიში პირველ რიგში ქუჩიდან რომ გერთვებით, ახლა გამოვედი რედაქციიდან და სახნისკენ მივდიოდი. არა უშავს ახმა იმ ადგილს, სადაც ახლა იმყოფები, ასე ალბათ უფრო შესაძლებელია. მიშა, გაამკაცრა გერმანიამ საიმიგრაციო პოლიტიკა, თქვენი პროფესიული საქმიანობით ამ ქვეყანასთან ხართ დაკავშირებული და დარწმუნებული ვარ, ბევრად უფრო მეტი ინფორმაცია გაქვთ ამ პოლიტიკის თაობაზე, ვიდრე ოფიციალური წყაროებიდან შეგვიძლია შევიტყოთ. რატომ დასჭირდა გერმანიას მსგავსი კაცრი რეგულაციების შემოღება ემიგრანტებთან დაკავშირებით? მოდი ამ თემით დავიწყოთ ჩვენი საუბარი. დიახ, საქმე იმაშია, ნაშა, რომ გერმანია ამ საკითხზე დიდი ხანია საუბრობს. ეს out of the blue, ესე მოწმენდი ცაზე არ მომხდარა ეს გადაწყვეტილება, ხო? დიდი ხნის განმავლობაში იყო დისკუსიები, მსჯელობები, განხილვები და ასე შემდეგ. ჯერ კიდევ ჩვენ ვიცოდით, რომ 30 აგვისტოს გერმანიის მთავრობა მხარი დაუჭირა ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრის ნენსი ფეზერის მიერ წარდგენილ კანონპროექტს სწორედ საქართველოსა და მოლდოვის უსაფრთხო ქვეყნების კლასიფიკაციის შესახებ. ამის შემდეგ ეს კანონპროექტი იქნა დამტკიცებული და ქვეყნები აღიარეს როგორც უსაფრთხო ქვეყნებად. აი ამაზე რომ ვისაუბროთ, მიშა, საქართველოს და მოლდოვა, ხო? შოლცმა გუშინდელ ინტერვიუში შპიგელთან ასევე კიდევ ერთხელ მოიხსენია უსაფრთხო ქვეყნა და რას ნიშნავს ეს? მოდი მაყურებელს რომ განუმარტოთ, ხო? ამგვარი სტატუსი ჩვენი ქვეყნისთვის. აშა, კი. გეტყვით, მინდა უბრალოდ გითხრათ, რომ ეს საკითხი გერმანიაშიც განსხვავებულად აღიქვეს და მიიღეს. აქაც იყო ბევრი დისკუსია, კრიტიკა მოყვა მთავრობის გადაწყვეტილებას, მათ შორის უფლებათა დამცველი ჯგუფი არის ესეთი ძალიან აქტიური პროაზული ქვია, რომლებმაც ეს საკითხი კატეგორიულად დაგმეს. მათი განცხადებით გერმანიის მთავრობა არ ითვალისწინებს იმას, რომ საქართველოს და მოლდოვის ტერიტორიაც რუსეთის მიერ არის ოკუპირებული და არსებობს ისევ საფრთხეები რუსეთის მხრიდან. ამას გარდა ეს ჯგუფი ამბობდა იმასაც, რომ აღნიშნულ ქვეყნებში, საქართველოსა და მოლდოვაში არის პრობლემები კანონის უზენაესობისა და მათ შორის პრესის თავისუფლების მხრივაც. თუმცა ესეც არ ნაწილობრივ შეიძლება ითქვას, არ იქნა გათვალისწინებული მთავრობის მიერ, რადგან განიმარტა, რომ საქართველო და მოლდოვა არიან ევროპისკენ, ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე, მიისწრაფიან ევროკავშირისკენ და მათ უნდა ქონდეთ უკვე გარკვეულწილად პროგრესი, თუნდაც მიგრაციის კუთხით. და შესაბამისად იქნა დამტკიცებული და ჩვენ უკვე ვართ ოფიციალურად უსაფრთხო ქვეყანა გერმანიაში. რას ნიშნავს ეს? უსაფრთხო ქვეყნის სტატუსი ნიშნავს იმას, რომ გერმანიას უკვე შეუძლია განცხადებები დაამუშაოს ძალიან სწრაფად და მოახდინოს ადამიანების სწრაფი დეპორტაცია. აქამდე თუ პროცესი ჭირდებოდა დაუშვათ 6 თვე, 8 თვე, 7 თვე, ან თუნდაც 1 წელი, ეს პროცესი ახლა შეიზღუდება. შეიძლება დაჭირდეს 1 კვირა, ან შეიძლება 1 თვე. ეს შეიძლება თუ არა გახდეს მასიური დეპორტაციის საბაბი, ასევე, მიშა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი საუბარია აშა მიგრა არალე თავშესაფრის მაძიებლებზე, რომლებიც ესე ჩადიან გერმანიაში და ეთხოვენ თავშესაფარს, რომლებსაც არ აქვთ ამის მოტივი, თუნდაც დამამტკიცებელი საბუთი, თუნდაც რომ რაღაცა კუთხით იდევნებიან საქართველოში. ასეთ ადამიანებზეა საუბარი, ყოველი მეორე რომ ჩადის და ბარდება რაღაცა ასე რო ვთქვათ მარტივიენით. თორე თუ ადამიანს თქვენ წეგან ახსენეთ, რომ 99.9% იქნა დამუშავებული, მათგან ყველას უარი ეთქვა, ხო? რაღაც ნაწილს ეთქვა თანხმობა, რომელსაც ნამდვილად ჰქონდა საბაბი იმისა, რომ გერმანიას ეღიარებინა როგორც დევნილი თავის ქვეყანაში, ანუ მას ჰქონდა ამ პოლიტიკური საბაბი, მოტივი, ან თუნდაც სხვა და სხვა. ამ თემატიკაზე აი ასეთია გერმანიის დამოკიდებულება და მიდგომა, ანუ ემიგრაციის პოლიტიკის გამკაცება. მე ხა ეს გავრცელდეს იმ ადამიანებზე, ვინც სამუშაოდ მიდის იგივე, ხო, გერმანიაში და საუბარი არ არის ნაშა აქ სამუშაო. ხო, ეს რომ ახსნათ, იმიტომ რომ ადამიანების ძალიან დიდ რაოდენობას შპიგელი ჟურნალიც თან მაქვს, ეხლა ამ წუთაც ხელშიც მიჭირავს, დღესაც წავიკითხე, კიდე გავეცანი. აქ შონცი ამ ინტერვიუში გერმანიის კანცლერიც ახალს და ისეც არაფერს არ ამბობს. ჩვენ ეს ყველაფერი ბანამდეც ბევრჯერ ვიცოდით, ითქვა რომ გერმანია გვაღიარებდა უსაფრთხო ქვეყნად და
აქაც ამას განმარტავს ინტერვიუში შონცი საუბრობს რომ მიგრაციის ნაკადი ესე განუ უაზროდ ბოდიში ცუდი სიტყვა მაგრამ ასე შემოდინება უნდა შეიზღუდოს რაღაცა ლიმიტის დონეზე ვისაც არ ეკუთვნის ტონვილის სტატუსი ის მალე განიხილება მათი საბუთი დაჩქარდება და მალე გადეპორტდება სამშობლოში ამავე ინტერვიუში გერმანიის კანცლერი საუბრობს იმასაც რომ გერმანიას ამ წუთას ყავს 13 მილიონი ადამიანი, რომელიც დღე-დღეზე პენსიაში გადის და მათი შემცვლელი ძალა ჭირდებათ ქარხნებში, ფაბრიკებში, საწარმოებში, სხვადასხვა დაწესებულებებში, თუნდაც ექიმები, ექთნები რომლებიც უნდა დასაქმდნენ. ანუ ეს კანონი არ არის ის კანონი, რომ გერმანია ყველას ყრის პირიქით. გერმანია ახლა გააკეთებს სამუშაო პროცესს, უნდა საქართველოს დოკუმენტები გქონდეს, ხო, რა ქამდეც არსებობს გარკვეული აუზბილდუნგი, გარკვეული აცუბი, რაღაც პროგრამები არსებობს, რომლებიც ქართველებს სამუშაო კუთხით მიდიან გერმანიაში და საქმდებიან. უფრო მასშტაბური გახდება დარწმუნებული ვარ. ანუ შონცის ინტერვიუ არ უნდა იქნას აღქმული ისე, რომ გერმანია ქართველებს ყრის. გერმანია ყრის ტოლვილებს, რომლებსაც არ ეკუთვნით ტოლვილის სტატუსი, მიგრანტებს, რომლებიც ჩამოდიან და ბარდებიან. თუნდაც ცოტა ხნის წინ ბერლინში მომხდარ ტრაგედიაზე გავიხსენებ, ფაშა, ქართველი ცოლ-ქმარს ახალგაზრდა წყვილს რომ შეთქვა, ხო, ცუდი სიტუაცია რომ მოხდა ბერლინის პარკში, ყველას გეცოდინებათ ეგ ინფორმაცია, იმ кейსშიც ტოლვილი მიგრანტები ფიგურირებენ აფრიკის ქვეყნებიდან, რომლებიც გადეპორტირებულები უნდა ყოფილიყვნენ გერმანიიდან. მათ უარი ქონდათ, თუმცა ბიუროკრატიის გამო მათი პროცესი იწელება და რჩებიან ამ ქვეყანაში რაღაც პერიოდი, იმალებიან, გადადიან ერთი ადგილიდან მეორე სახლში და ასე შემდეგ. ამაზეა საუბარი. ინტერვიუში ამას განმარტავს კანცლერი, ესეთ მიგრანტებზე, ვისაც არ გერმანიაში სამხე მოხსნილია, ხო? მიშა, მე ვიცი რომ ხვალ თქვენ იქნებით პრესკონფერენციაზე შოლცთან და შესაბამისად აპირებთ თუ არა უფრო მეტი ინფორმაცია გაგვაგებინოთ თქვენი წყაროებით. კი, ხვალ ბუნდეს პრესკონფერენციას ვესწრები ბერლინში და იმედი მაქვს რომ კითხვის დასმის საშუალებაც მექნება და უფრო მეტ ნიუანს ჩავეკითხები და უფრო მეტ ინფორმაციას გავიგებ და ანუ მადლობა ამ ჩართვისთვის და დაველოდებით უფრო მეტ დეტალებს შენგან, რა თქმა უნდა. მადლობა. ძალიან დიდი წარმატებები. მადლობა. მიშა ხაჩიძე, ქართველი ჟურნალისტი საუბრობდა გერმანიიდან. ახლა სხვა თემით ვაგრძელებთ გადაცემას. ასევე მნიშვნელოვანი თემით მართველ გუნჩი ფიქრობენ, რომ ძალიან მაღალი ალბათობით დეკემბერში საქართველოს კანდიდატის სტატუსი მიენიჭება. ამის შესახებ პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე მირაკლი კობახიძემ დღეს კიდევ ერთხელ განაცხადა შეფასებებს ოცნებაში სხვა ლიდერებიც აკეთებენ, მაგალითად გია ვოლსკი დარწმუნებულია, რომ თუ მოგცეს სტატუსი, ეს დაფუძნებული იქნება იმაზე, რაც ხელისუფლებას უკეთებია პარლამენტის ვიცესპიკერი საგანგებო მნიშვნელობის საკითხებს შორის გამოყოფს სასამართლოსა და საარჩევნო კოდექსის თემებს, სადაც მისი თქმით 100%-იანი შესრულება ეთვლება ქვეყანას. ვოლსკის თქმით ასევე, გარდა ამისა, სტატუსი იმსახურებს საზოგადოება, რომელიც ხელისუფლებისგან არავინ არ უნდა გამოყოს. თუ ხელისუფლებაში მყოფი ლიდერების განცხადებები ევრო შანსებთან დაკავშირებით ამ დრომდე მოგრძალებული იყო, ეს მიდგომა შეიცვალა მას შემდეგ, რაც 20 ოქტომბერს ვაშინგტონში ევროკავშირისა და ამერიკის შეერთებული შტატების ერთობლივი სამიტი გაიმართა, რომლის დასასრულს ლიდერებმა ერთობლივი განცხადება მიიღეს, სადაც კიდევ ერთხელ დადასტურებული ევროკავშირისა და ამერიკის შეერთებული შტატების ერთგულება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის, მისი სუვერენიტეტისა და ევროპული პერსპექტივის მხარდაჭერის მიმართ. ეს გახდა ძალიან მაღალი დონის სამიტი, რომელსაც ესწრებოდნენ ევროკავშირის ლიდერები, მათ შორის ევროპული საბჭოს პრეზიდენტი შარლ მიშელი, ევროკომისიის პრეზიდენტი ურსულა ფონ დერ ლაინერი და ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში ჯოზეფ ბორელი, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯო ბაიდენი და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ენტონი ბლინკენი. სამიტმა განიხილა მჭიდრო ტრანსატლანტიკური პარტნიორობისა და პარტნიორების ფარგლებში თანამშრომლობის სფეროები, რაც შეეხება საქართველოს, რომელიც კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით ევროკავშირის გადაწყვეტილებას ელის ევროკავშირისა და ამერიკის შეერთებული შტატების
წარმომადგენლებმა ხაზი გაუსვეს მათ სრულ ერთგულებას საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის, ასე ქვეყნის ევროპული პერსპექტივის მიმართ, როგორც ხედავენ ამ პერსპექტივას საქართველოს და ამ თემებზე მომუშავე ორგანიზაციები. ამაზე ვისაუბრებთ გადაცემის დასკვნით ნაწილში. ჩვენი სტუმარია თენგო თევზაძე, არასამთავრობო ორგანიზაცია რეფორმების და კვლევების ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორი. თენგო, მოგესალმებით, მადლობა თქვენ იმისათვის, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში და გამოგვიყავით თქვენი დრო. თენგო, ემიგრანტების მდგომარეობაზე ვისაუბრეთ. ფაქტია, საიმიგრაციო პოლიტიკას კიდე უფრო ამკაცრებენ ევროპული ქვეყნები. როგორ ფიქრობთ, რამდენად ადეკვატურია ამ თემით რომ დავიწყოთ ჩვენი საუბარი, ჩვენი ქვეყნის შემხვედრი ნაბიჯები, რა ალტერნატივა შეიძლება შესთავაზოს ჩვენმა ქვეყანამ, თუ კი ემიგრანტების დაბრუნება გაგრძელდება? ახლა ჩემი კოლეგა საუბრობდა რამდენიმე წამის წინ პირდაპირ ეთერში გერმანიიდან, მან განაცხადა, რომ ეს ძირითადად შესაფრის მაძიებლებს შეეხება, თუმცა ასეთი ადამიანების რიცხვიც არ არის მცირე და ისინი ამ საიმიგრაციო პოლიტიკის გამკაცრების შემდეგ პირდაპირ სტრაფ განხილვას ექვემდებარებიან. შესაბამისად 698 ადამიანი გერმანიიდან ბოლო სამი თვის განმავლობაში, სექტემბრის ჩათვლით, ხომ, ივლისი, აგვისტო, სექტემბერი იქნენ საქართველოში გამომგზავრებული. აი, რა შეიძლება ამასთან დაკავშირებით ჩვენ თქვათ? ისმის თენგო, თქვენი ხმა გისმენთ? კი, პირველ რიგში დიახ, ეს გასაგებია. ევროკავშირი ცდილობს, რომ შეამცირდეს ნაკადი იმ ადამიანების, ვინც მსოფლიოს სხვადასხვა ტერიტორიიდან, სხვადასხვა ქვეყნებიდან მიდის ევროკავშირში, და ევროკავშირში მიდიან იმიტომ, რომ მათ იქ მიიღონ უფრო მეტი კეთილდღეობა და უფრო მეტი, ასე ვთქვათ, სარგებელი, და მათ შორის ძალიან ბევრი ქართველი, და ბოლო ორი წლის მანძილზე ჩვენ ვიცით, ხო, ძალიან მაღალია მაჩვენებელი იმისა, ქართველებისა, რომლებიც წავიდნენ ემიგრაციაში. ეს პოლიტიკა გამომდინარეობს იქიდან, რომ მათ სხვადასხვა მოტივაცია, სხვადასხვა სამართლებრივი მიზეზი აქვთ იმისა, რომ იყვნენ მაგალითად გერმანიაში ან ევროკავშირის სხვადასხვა სახელმწიფოში. თუ რა თქმა უნდა ისინი ვერ დაადასტურებენ მიზანს იმისა, თუ რატომ არიან ისინი, თუ სამართლებრივი ან ლეგალური მიზეზი არ ექნებათ, რა თქმა უნდა ევროკავშირი და ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები მიიღებენ შესაბამის გადაწყვეტილებას, და განსაკუთრებით ამ მიმართულებით ყველაზე აქტიური ლოგიკურია, რომ იქნება გერმანია, იმიტომ რომ მათ აქვთ შესაბამისი პოლიტიკა ამ საკითხთან დაკავშირებით. თან უშუალოდ გერმანიამ საქართველო და მოლდოვა აღიარა უსაფრთხო სახელმწიფოებად, და უსაფრთხო სახელმწიფო გულისხმობს იმას, რომ უფრო ნაკლები ადამიანი იდევნება სხვადასხვა ნიშნით, ამიტომ პოლიტიკური თუ სხვა ნიშნით თავშესაფრის მიღება ახშირ შემთხვევაში არ დასტურდება გერმანიის სახელმწიფოს მიერ. ანუ მოტივაცია და მიზეზები ხშირ შემთხვევაში არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ამ ადამიანებმა მიიღონ პოლიტიკური თავშესაფარი. ხოლო ის, რომ ეს რაღაცა საშიში ფორმა მიიღოს, ესე არ არის. ის ადამიანები, ის ქართველები, ვინც იყოფება კანონიერად გერმანიაში ან სხვა ევროპულ სახელმწიფოებში, ისინი ჩვეულებრივად გააგრძელებენ, რა თქმა უნდა, თავის საქმიანობას. ასევე ეს ეხება ყველა იმ სტუდენტს ან მოკლევადიანი ან მძელვადიანი ვიზიტით ყოფ ადამიანს, ვინც აქვს ამის უფლება, რომ იმყოფებოდეს ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში. პრინციპში ევროპაზე და ევროკავშირთან მიმართებით უნდა ვისაუბროთ ჩვენი დარჩენილი დროის განმავლობაში. თენგო, მთავარი თემა, რაზეც გვინდა თქვენთან ვისაუბროთ, ეს სტატუსის მინიჭების გადაწყვეტილების მოახლოება და ის მოლოდინები, რომელიც ამ მიმართულებით არსებობს. ევროპიდან წამოსული სიგნალები და მართველი გუნდის ოპტიმიზმია ახლა ყველაზე ისეთი, არ ვიცი, აქტუალური. გუშინ პარლამენტის ვიცესპიკერი აცხადებდა, რომ პირველი სტატუსი თუ მოგვენიჭება, ეს ხელისუფლების მუშაობის შედეგი იქნებაო. რა თქმა უნდა, საზოგადოებისაცო არაზდროს არ უნდა გამოვყოთო საზოგადოება ხელისუფლებისგან, გეოვოლსკიმ განაცხადა. რა პოლიტიკური გემოვნებისაც არ უნდა იყოსო, როგორც მან თქვა,
რა მოლოდინები უნდა გქონდეს და რამდენად არის მართებული ქართული ოცნების ეს დამოკიდებულება თუ ოპტიმიზმი არ ვიცი რა უნდა დავარქვა ამ ყველაფერს. დღეს ირაკლი კობახიძის განცხადებაც ასევე ძალიან ოპტიმისტური იყო, ხომ? წინა პერიოდში ცოტა მოგზალებულები იყვნენ ამ შეფასებებში, ალბათ დამეთანხმებით. ხო, რა თქმა უნდა, რაც უფრო უახლოვდება პირველადი, ასე ვთქვათ, შეფასება ნოემბრის დასაწყისში და შემდეგ უკვე პოლიტიკური პასუხი, ანუ საბოლოო პასუხი კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ქართული ოცნება, მართველი პოლიტიკური პარტია ეცდება, რომ გაზარდოს მოლოდინი. და არა მარტო მართველი პოლიტიკური პარტია, არამედ მთელი საზოგადოება ველოდებით კანდიდატის სტატუსის პასუხს და ჩვენი მოლოდინი არის მიუხედავად იმისა, რომ ქართულმა ოცნებამ არ შეასრულა 12 პუნქტიდან, ასე ვთქვათ, აბსოლუტური უმრავლესობა, მხოლოდ 3 უთვლის თვითონ ევროკავშირის შესრულებულად და მათი წარმომადგენელი ბატონი ბორელი, რომელიც იყო ჩამოსული, საქართველოს მოსახლეობა ელოდება კანდიდატის სტატუსს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ევროპელები და ჩვენი გეოგრაფიული და ისტორიული ადგილი არის ევროპაში. მაგრამ ამ გზაზე, რომელიც ძალაც არ უნდა აღუდგეს წინ, რა თქმა უნდა, მათ ექნება ძალიან დიდი პრობლემა, არამხოლოდ აწყოში, არამედ მომავალში და მომავლიდან გადმოხედილ საქართველოს ისტორიაში. მათი სახელები იქნება, ასე ვთქვათ, ჩაწერილი როგორც ქართული მომავლის, კეთილდღეობის, უკეთესი ცხოვრების და ისტორიული, ასე ვთქვათ, ნაბიჯების წინააღმდეგ გადამდგმელი ძალად. ეს მე კი არ ვამბობ, რომ შეიძლება ეს განზრახა აკეთოს. უბრალოდ თუ ჩვენ ვერ შევძლებთ ამას და ამაში რა თქმა უნდა არ იგულისხმება მხოლოდ მართველი პოლიტიკური ძალა, არამედ ამაში იგულისხმება მთელი საქართველო. დიახ, მთელი საქართველო დღეს უნდა იყოს ერთიანი, რათა საქართველომ და ქართულმა ხალხმა მიიღოს კანდიდატის სტატუსი. მიუხედავად იმისა, რომ მაღალია შეიძლება მართველი პარტიის მხრიდან ოპტიმიზმი, მე მაინც ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იქნება საბოლოო და მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იქნება უკვე მიღებული დეკემბერში და დეკემბერში ეს იქნება გადაწყვეტილება მიღებული პოლიტიკური, რომელსაც 12 პუნქტი ის დავალება, რომელიც ჩვენ აი გადავიდეთ ამ პუნქტებზე, ანუ ვოლსკის განცხადების მეორე ნაწილზე რომ გადავიდეთ, თქვენ გოახლა ხაზგასმით აღნიშნავს ვოლსკი, რომ სწორედ სასამართლოს და საარჩევნო კოდექსის საკითხი მასო გუნს 100% შესრულებულად ეთვლებაო. აქვე დავა კონკრეტოდ რა რეფორმებზე აკეთებს სწორებას მართველი გუნდი, რომელიც მათ 100%-იან შესრულებულად ეთვლებათ, იქნებ განმარტოთ რა არის ქართული ოცნების ამ მიმართულებით, თუნდა სასამართლო და საარჩევნო რეფორმის მიმართულებით ეს ოპტიმიზმის საბაბი საიდან აქვთ, არ ვიცი. თქვენ გიმუშავიათ საარჩევნო თემებთან დაკავშირებით ძალიან აქტიურად და ასევე ძალიან კარგად იცით ისიც, თუ რა ხდება ქართულ მართსაჯულებაში, ხომ? სანქცირებული მოსამართლეები გვყავს. პირველ რიგში ჩვენ უნდა ვიხემძღვანელოთ, ვართ სერიოზული ადამიანები და ვხემძღვანელობთ იმით, რა დოკუმენტებით და რა განცხადებებით ისმის ბრიუსელიდან და ევროკავშირის სხვადასხვა სახელმწიფოები. მათ შორის თბილისიდან, როდესაც ბორელი იყო აქ ჩამოსული. მან თქვა, რომ ის პუნქტები, რაც ეხება არჩევნებს და სასამართლო ხელისუფლებას, ჯერ არ შესრულებულა. ამასთან ერთად თქვენ კითხვაშიც აღნიშნეთ, რომ ყავს სანქცირებული მოსამართლეები, ანუ მოსამართლეები, რომლებიც არიან მხილებულნი და ეჭვმიტანილნი კორუფციაში. ამის გარდა მთელი მსოფლიო, ვინც საქართველოს საკითხებით არის დაინტერესებული, ამბობს, რომ ეს ქართულ სასამართლოში არის კლანი. რაც შეეხება არჩევნების საკითხს. არჩევნების საკითხთან დაკავშირებით დაწყებული შარმიშელის შეთანხმებიდან დღემდე თითქმის არცეთი მნიშვნელოვანი ცვლილება არ გაითვალისწინა ხელისუფლებამ და რაც გაითვალისწინა დაუბრუნა პირველად მდგომარეობას. ერთადერთი წინ გადადგმული ნაბიჯი, რაც შეიძლება ჩაითვალოს საარჩევნო პროცესში, ეს არის ელექტრონული ტექნოლოგიებით არჩევნების ჩატარება. მაგრამ მომავალი არჩევნების, მომავალი საქართველოს საპარლამენტო არჩევნები კარგად ჩატარდება თუ ცუდად ჩატარდება, მინდა გითხრათ, რომ ეს ტექნოლოგიების ბრალი არ იქნება. არჩევნების კარგად ჩატარებაც და არჩევნების ცუდად ჩატარებაც იქნება ადამიანების სუბიექტური ჩარევის ბრალი და არა იმ ხმისმთვლელი აპარატის ან ვერიფიკაციის აპარატი, რომელიც ინერგება და რომელიც მისასალმებელია რომ ინერგება. აქედან გამომდინარე, წინასწარ იმაზე საუბარი, თუ
ასე თქვა და ხმაური სატეხა და საზოგადოებრივი ფონის შექმნა რო თითქოს ჩვენ შევასრულეთ, ეს ემსახურება არა თქვენ და ჩემს ჯელობას, არამედ ემსახურება იმას, რომ საქართველოს მოქალაქეებს უთხრან, რომ თითქოს ჩვენ ვასრულებთ ყველა პირობას და აი თუ კანდიდატის სტატუსი არ მოგცეს, ეს არის ასე თქვა ევროპელების ბრალი. და თუ კანდიდატის სტატუსი არ მოგცეს, ეს იქნება ქართული სახელმწიფოს ასე თქვა ძალიან დიდი პრობლემა და გამოწვევა და ეს იქნება იმ ხელისუფლების ბრალი, ვინც მომენტში არის ხელისუფლებაში. ხოლო თუ კანდიდატის სტატუსი მივიღეთ, რისი შანსიც არის და ესეთი გადაწყვეტილება შეიძლება მიიღოს ევროკავშირმა, რა თქმა უნდა ეს იქნება მნიშვნელოვანი გამოწვევა და მნიშვნელოვანი დამსახურება ქართველი ხალხისა, რომელიც იცავს პრინციპულად ევროპულ მომავალ საქართველოს სახელმწიფოს. თუმცა ეს იქნება ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ასევე ხელისუფლებისთვის, რომ რეფორმები გააგრძელოს მომავალში, ხო? რა თქმა უნდა, ეს იქნება ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და კანდიდატის სტატუსი არის არა ასე ვთქვათ ევროკავშირის გაწევრიანების ტოლი, ნაბიჯი, არამედ კანდიდატის სტატუსი არის აუცილებელი ნაბიჯი ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანებისთვის. და ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ კანდიდატის სტატუსთან ერთად პარალელურში დაჩქარებული წასით იმ გეოპოლიტიკური მდგომარეობიდან გამომდინარე, რა გეოპოლიტიკურ მდგომარეობაში საქართველო იმყოფება ჩრდილოეთით, სამხრეთით თუ აღმოსავლეთით, ამ გეოპოლიტიკური პირობებიდან გამომდინარე ჩვენ უნდა ვისწრაფოთ ფოდეთ რომ შეიძლება სწრაფად მოვახერხოთ ისეთ უსაფრთხო კავშირში გაერთიანება, როგორიც არის ევროკავშირში, ისეთ მშვიდობიან კავშირში გაერთიანება, როგორიც არის ევროკავშირში და ისეთ მდიდარ კავშირში გაერთიანება, როგორიც არის ევროკავშირი და ჩვენ უნდა შევეშვათ რაღაც 3+3-თან დაკავშირება საქართველოს სახელის ან რაღაცა ისეთ კონფლიქტებში ჩარევისგან მაქსიმალურად უნდა აბირიდოთ თავი, როგორიც არის ახლო აღმოსავლეთში და ჩვენ კაფიო განაცხადი უნდა გქონდეს და ხარი დაუჭიროთ სუვერენულ სახელმწიფოს და უარყოთ ტერორიზმი და ასე თქვა და არ მივცეთ მას შესაბამისი შეფასება, კაფიონი უნდა ვიყოთ რუსულ-უკრაინულ ომში და უნდა ვიყოთ სახელმწიფოზე გულისხმობ ქართველი ხალხი, რა თქმა უნდა უკრაინის ხარეს არის, სახელმწიფო უნდა პოზიციონირდეს როგორც უკრაინის ხალხი და ასე შემდეგ. სწორი მესიჯი იყო მათ შორის ის, რომ აზერბაიჯან-სომხეთ შორის არსებული კონფლიქტის და არსებული იმ ომის მოკლე პერიოდიანის, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა მივცეთ პლატფორმა ამ ხარებს, რომ საქართველოში მათ შეძლონ ამ საკითხებზე საუბარი. ჩვენი პოზიცია უნდა იყოს ეს და ჩვენი პოზიცია უნდა იყოს ინსტიტუციური განვითარება და ინსტიტუციური განვითარებაზე ფიქრი. სამიტი, რომელიც მე ვახსენეთ, ეგო პრინციპში იყო კავკასიის დანარჩენ ორ ქვეყანაზე საუბარი, ხო, მათ შორის სომხეთისა და აზერბაიჯანის თაობაზე და ეს სამიტი შემთხვევით არ მიხსენებია, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები იქნა მიღებული და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ პლატფორმაზე ჩვენი პოზიციონერობაც. ისმოდა მართალი ეგ წარმომადგენლები არიყვნენ, მაგრამ საქართველოს შესახებ არაერთხელ გაიჟღერა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ ევროინტეგრაციის გზაზე. სამწუხარო, ჩვენი დრო ამოიწურა. მადლობა როგორც ყოველთვის საინტერესო შეფასებებისთვის. თქვენ თენგო თევზაძე, არასამთავრობო ორგანიზაცია რეფორმების და კვლევის ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორი საუბრობდა ჩვენს ეთერში. ამით დღევანდელი მთავარი აჭარაში დასრულებულია. ერთმანეთს კვლავ სამშაბათს ისევ 21 საათზე შევხვდებით. მე სწორედ ამ დრომდე გემშვიდობებით დროებით.